COVID-19-მა ქვეყანაში ბევრი სექტორის ყოველდღიურობა შეცვალა და გარდა იმისა, რომ ამას საკუთარი თვალით ხედავთ, ამაზე რიცხვებიც მეტყველებს. საინტერესოა, დღევანდელ მოცემულობაში ოფისში მუშაობის საჭიროება რამდენად დგას და შეცვალა თუ არა ონლაინ მუშაობაზე გადასვლამ გაქირავების ბაზრის კონიუნქტურა. TBC კაპიტალის კვლევების უფროსი ამბობს, რომ პანდემიის პირობებში ოფისებში თანამშრომლების მობილობა სრულად ვერ აღდგა და მეორე ტალღის გააქტიურებასთან ერთად შესაძლოა მობილობამ დამატებით კიდევ იკლოს. Realoba dgas eseti ro beuri biznesi am momentisatvis miqta ro sheudzlia esegi tavisi operatsiebis ragatsa natsilobrivi mains tsarmartos vtkat sakhlidan an ara ofisis pirovebshi rats saerto jamshi gomia ro ragatsvadian momavalshi chedaib dalaban tipo sashvalovadian momavalze saubro negativuri faktorat darcheba saofise bazristvis. Торнике Корзая დედაქალაქში კომერციულ ფართებზე მოთხოვნის შემცირებასთან ერთად სამომავლოდ ბაზარზე მისი მიწოდების ზრდაზე და შედეგად ფასების შემცირების კუთხით ბიზნესისთვის არასასურველ დარტყმაზე საუბრობს. მიწოდების ზრდა ზოგადად და მოთხოვნის სტრუქტურულმა შემცირებამ, ანუ შესაძლოა რომ ესე იგი ამ შემოსავლიანობაზე ჯამურად ისეთი გავლენა იქონიოს. Რომელიც გონია რომ შემდეგი წლები უკეთესი იქნება ვიდრე ეს წელი გამოვიდა, ანუ 2021-ში გაუმჯობესებას ველოდებით. თუმცა გონია რომ 2019 წლის დონემდე დაახლოებით დოლარში განსაზღვრული შემოსავლიანობა 10% ნაკლები შეიძლება იყოს სადღაც და 2022-ში ჩვენი შეხედულებით დაახლოებით 5% ნაკლებას ველოდებით 2019 წლის მდგომარეობასთან შედარებით. თუმცა 21-დან შედარებით ესეც გაუმჯობესება. ანუ ამას საშუალოვადაში ვხსნით, როგორც უკვე ვთქვი, ერთი სტრუქტურული მოთხოვნის გარკვეულ წილად ცვლილებით და მეორე დიდი მიწოდება გონია რომ საიჯარო ფასებში გარკვეული შემცირების ტრენდს წარმოიდგენს. რაც შეეხება ბიზნესებს, ზოგიერთი კომპანიის შემთხვევაში მდგომარეობა განსხვავებულია. აქსისმა ოფისებზე მოიჯარეების შენარჩუნება კონკრეტული მიზეზებით მაინც შეძლო. აქსის თაუერსის ბრენდ მენეჯერის თქმით, მათთან დაქირავებულ კომერციულ ფართებზე მოთხოვნა არ შემცირებულა. კომერციულ სივრცეებში კომპანიდან დაკავშირებული რეგულაციების გამო საოპერაციო ხარჯების საფრთხეობა გაგვეზარდა, მაგრამ ჩვენ მოიჯარეებს ვცდილობთ იმ შესაძლებლად მათ მორგებული საიჯარო გადასახადების სოფელი პირობები, ამიტომ ჩვენ მოიჯარეებს ნაკავშირების შენარჩუნებული ყოფ მოიჯარეები უნდა ვთქვა. საერთო სამუშაო სივრცეები, შედარებით განსხვავებულ სეგმენტზე და პირობებზე მორგებული ბიზნესი, რომელიც ბაზარზე ბოლო რამდენიმე წელია გამოჩნდა. ტერმინალის, რომელიც ამ სეგმენტის ერთ-ერთი მსხვილი წარმომადგენელია და ამჟამად თბილისის მასშტაბით 5 სამუშაო სივრცეს ფლობს, გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი ამბობს, რომ მათთან სივრცის ქირაობაზე მოთხოვნა გაზრდილია, რასაც რა თქმა უნდა კონკრეტული მიზეზები აქვს. ფაქტობრივად 30%-ში მერყეობ განსაკუთრებით ინდივიდუალურ ოფისებზე და ასევე საერთო სამუშაო სივრცეში, მაგრამ ინდივიდუალურ ოფისებზე იმიტომ მოიმატა, რომ ისინი ოფისებიდან გადმოდიან, ხვით? ანუ ეხლა ვინც ამ COVID-მა შეაცვლევინა მიდგომები, ისინი სადღაც იყვნენ ან კერძო ბინაში, ან ბიზნეს ცენტრში და ისინი საერთო სამუშაო სივრცის გამოცდილება არ აქვს და ჩვენთან იღებენ ინდივიდუალურ ოფისებს. Да, ასევე coworking-ის ნაწილში. პანდემიის მეორე ტალღის პირობებში კომპანიებს წინასწარი პროგნოზების გაკეთება კომერციული ფართების სამომავლო დატვირთვასთან დაკავშირებით უჭირთ. პროცესს ეტაპობრივად მიჰყვებიან და კრიზისებსაც პანდემიის მიმდინარეობასთან ერთად მართავენ.